ინდოეთში ადამიანს ხეზე აქორწინებენ. მაგალითად, თუ ასტროლოგიური გამოთვლებით ადამიანს მომავალ ქორწინებასთან უბედურება ან მანგლიკ დოშა აკავშირებს, მას ბანანის ან ბოდჰის ხეზე აქორწინებენ. პირველი სიმბოლური ქორწინება თითქოს მოსალოდნელ უბედურებას საკუთარ თავზე იღებს, რის შემდეგაც რეალური ქორწინება უსაფრთხოდ მიიჩნევა, შემდეგ ხე აუცილებლად იჭრება. არსებობს შემთხვევა, როდესაც ერთმანეთზე მცენარეებსაც აქორწინებენ, მაგალითად, ტამილნადუს ერთ სოფელში ხურტკმის ხე ინდურ რეჰანზე სიმბოლურად დააქორწინეს. ორივე მცენარე გამოპრანჭეს, სუფრა გაშალეს და ამ რიტუალს ხალხიც დაესწრო. თუ ადამიანს მცენარეზე უბედურების თავიდან ასაცილებლად აქორწინებენ, მცენარის მცენარეზე დაქორწინება მათი რწმენით კეთილდღეობის, ნაყოფიერებისა და დღეგრძელობის სიმბოლოა.